მეათე სამეფო, ნაწილი მეოთხე. ენტონ, შეხედე რა არეულობაა. შეხედე, წარწერაა, ვენდელის სირცხვილი, მეფედ კურთხევა გადაიდო. მათ ჩემი მეფედ კურთხევის ცერემონია გააუქმეს. შენ კი მხოლოდ ის გაღელვებს, რომ 5,000 ოქრო იშოვო. სულ რამდენი გვაქვს? ზუსტად 30 მონეტა. როგორ გადავაქცევთ 30 მონეტას 5,000-ად ხვალდილისთვის? მომეცი ყველა. მომეცი. იდეა მაქვს. აბა წამოდით. იმედი მაქვს ეს იდეა ჩემს მეფედ კურთხევას დააბრუნებს. სამორინე. მენდეთ, ეს არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე ბრწყინვალე იდეა. წამოდით, აქ არის. შეიძლება შეგახსენო, რომ ყველა შენმა იდეამ კრახი განიცადა. კარგი, ყველაფერი კარგად იქნება. აი ყველა 1000 მონეტა. ერთ-ერთს მოუწევს რომ გამდიდრდეს. აიღეთ. მე კი რაღაც გავაკეთე უფლისწულისთვის. არა, ეს რა დამცირებაა. ამბობს რომ ძალიან მოსწონს. ახლა ყველაფერი შეიძლება დაგვეხმაროს. იღბლიანი მოთამაშე ძაღლი, გაუყავით მოგების ნახევარი. 5 წუთი წინ აღმოვაჩინეთ. ჩამოსვლა არ უნდა. არ მომეკარო, თორემ გადმოხვდები. დიახაც გადახვდები და შენ ამას ძალიან ინანებ. შენს გეგმებს გავანადგურებ. რამ გაგაბრაზა ასე მითხარი? უარს ვამბობ ადამიანად ყოფნაზე. არ მინდა, ისევ ძაღლი მინდა ვიყო. გასაგებია შენთვის. ამის რაიმე განსაკუთრებული მიზეზი გააქვს? როგორ დავსაჯო ჩემი თავი? როგორ მენატრებოდეს ჩემი თავი, როგორც ჩემი ბატონი მენატრება? მე მსურს ვიყო ბედნიერი ძაღლი. კარგი. შენ ნამდვილად დამისახელე საკმარისი მიზეზები. ახლა კი მოდი მე ვიტყვი ჩემსას. აქ არ არიან პატრონები. აქ მხოლოდ მე ვარ უფროსი. ეს არ დაგავიწყდეს ძაღლუკა. ახლა კი ჯირითის გაკვეთილზე მივდივართ. განათავსეთ თქვენი ფსონები თუ შეიძლება. უკაცრავად ქალბატონო, 1 მონეტით რამდენის მოგება შემიძლია? ამისთვის თქვენ გჭირდებათ კურდღელი ჯეკის ჯეკპოტი. ერთზე 10,000-ის მოგება შეგიძლიათ. კარგია. მაგრამ აქ მხოლოდ ერთხელ მოიგეს. ეს ჩემი თამაშია. ზრდი 20-მდე. 20 არაფერია. მე ვზრდი 50-მდე. მოათავსეთ თქვენი ფსონები. მოათავსეთ თქვენი ფსონები. გელი მოიგებს ჯეკპოტს. და ვირჯინია მას კიდევ უფრო შეიხარებს. მაგრამ თუ მოიგებს ვირჯინია, სარკეს მიიღებს და სახლში წავა. 160. არ გაგიმართლათ ბატონო. მადლობთ. კიდევ ერთხელ. წავიდა. დაასახელეთ. გააქვს ბატონი მსუქანი მცხოველი. შეხედე და იტირე. ნახე რა ოჯახი მყავს. ნახე.
ძაღლებს არ უყვართ ცხენები. ხო, მაგრამ უფლისწულებს უყვართ. ადი, მიდი. დაჯექი. მიდი დაჯექი. აი ასე, წყნარად. მიდი. აი ასე. ცოტაც. აი ასე. ცხენი თქვენს გარეში არ წავა. უბძანეთ. დაარტყით. მიშველეთ. ვინმე დამეხმარეთ. მიშველეთ. თქვენ უდიდებულესობავ. უფლისწული გაიქცა. ყველაფერი ცუდად მიდის. საქმე ცუდად არის. მთელი ჩემი დიდი გეგმა. მოდი ჩემთან. მოდი ჩემთან და შენი გონება განათდება. თქვენ უდიდებულესობავ. დამეხმარეთ. ტროლების მეფე აღარ მემორჩილება. ძაღლი ისევ დაკარგულია. უფლისწული კი გაიქცა. გთხოვთ, თქვენი დახმარება მჭირდება. მოკალი ტროლების მეფე. მაგრამ როგორ? მას ძლიერი არმია ჰყავს. ხომ იცი როგორ მოვკალი ფიფქია? ძველი მეთოდები ყოველთვის ჭრის. დედა რა მოხდა? ნახე დედა. რა უნდა ვნახო? ჩვენ როვერთან ვიღაც კაცია. ღმერთო ჩემო, ეს ხომ უფლისწულია? არასდროს მინახავს ვინმეს ასე უხაროდეს წაგება როგორც თქვენ. ოდეს მეყვარებიათ მის. მხოლოდ ერთხელ. ხედარი მიყვარდა, მაგრამ ცოლიანი აღმოჩნდა. ცუდია. ღმერთო, თქვენ კურდღელი ჯეკის ჯეკპოტი მოიგეთ. ო არა. მომილოცას 10,000 ოქროს მონეტა. შეგიძლიათ სალაროში მიბრძანდეთ და თქვენი მოგება აიღოთ. შეწყვიტეთ. მორჩა, ყველაფერი წავაგე. მე შენ რა ქენი? ხომ გითხარი, ყველაფერი წავაგე. ხო, მართალია, მეც ცოტა დასაყვარელი აივანია, თან აქ სუფთა ჰაერია. სახლში ვეღარ წავალ. აქ მომიწევს ყოფნა სამუდამოდ. თავს საშინლად უნდა გრძნობდე. ეს ადგილი მოქმედებს თუ? ვირჯინია, ამის დამალვა უკვე აღარ შემიძლია. რაღაც მემართება. მეც. მე მხოლოდ
მართლა? მითხარი რომ მხოლოდ ამ ქალაქის ბრალია. ეს მართლაც ჯადოსნური ქალაქია. მაგრამ ყვავილები იქ იზრდებიან, სადაც თესავენ. შუშყუნები დატენილი იარაღიდან ისვრიან. ალბათ მართლა ბედია. დიახ, რა თქმა უნდა ბედია. იქნებ მართლა მიწერია შენთან ყოფნა. რა თქმა უნდა ასეა. ჯობია ქვევით ჩავიდე მამასთან. განეთავსეთ ფსონები. კაცი თავისი ცოლით, კიდევ ერთი მთლიანი ოჯახი. როგორ არის საქმე, მამა? აქ უკვე 600 მოვიგე. 600? ხო, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ბანკს ვერ გავცარცვალ, ბედნიერი ოჯახის თამაშით. უფრო მაღალი ფსონები მჭირდება. რას თამაშობენი? არ ვიცი, მაგრამ არ მაინტერესებს. კარტი არ მაშინებს. გახსოვს 93-ში ერთი კვირა ლას-ვეგასში გავატარეთ. კი, მე მანქანის გაყივდა რომ მოგვიწია. არა, ეგ 1 წლის უკან იყო. აი, ასეთი მონეტები მომიტანა კიდე. იქ ალაგია. უკაცრავად ბატონო. ჩვენ ისევ გელოდებით, როდის წაიღებს თქვენ მოგებულ ჯუმად. კარგით, კარგით. ამბობენ რომ ფულს იღბალი არ მოაქვს, მაგრამ სამაგიეროდ ჩემს სახელზე 10 მილს იწვევს. 10,000 ოქროს მონეტა. შემოწმება ხომ არ გნებავთ ბატონო? არა მადლობთ. ბრავო! შეწყვიტე ტაშის დაკვრა. გელო, დამელაპარაკე. დაბრუნდა. ვიცი რომ მანთხარ. რატომ ხედავ მარტო შენ და შენს მეგობრებს ვერასდროს ვერ ხედავ? ვინ იცავს მათ? არაფერი ვიცი. იმ გოგომ გამოგიჭირა? რასაცოდაობა? რომ მოგეკლა როგორც გიბრძანე, არანაირი პრობლემა აღარ გექნებოდა. სტადი. ეს თამაში უკვე თითქმის დასრულდა. შენ კი მისი ნაწილი ხარ. და ყოველთვის იყავი. არა, მე შენ არ მოგისმენ. არასოდეს. მე შენი ბედი ვიცი. შენ კითხვას დასვამ და მოკვდები სანამ პასუხს მიიღებ. ვიხარ. რა ვქნა? რა უნდა ვქნა? ფულს იმ შემთხვევაშიც მივცემ. თუ კი მისი დაკარგვა მომიწევს, სწორად უნდა მოვიქცე. შემდეგ ის სახლში დაბრუნდება, უსაფრთხოდ იქნება. დედოფალი ვეღარაფერს ვეღარ დაუშავებს. რა თქმა უნდა, ის წუთი როცა ისწავა, მე მოკვდები. ჩემი სიცოცხლე მის გარეშე არაფრად ღირს, არაფრად. ვიცი, მაგრამ შეიძლება წავიდეს. მაგრამ ამან არ უნდა გამაჩეროს. უნდა შევთავაზო ცოლობა, მივცე ფული, რათა არ კეიყიდოს. კარგი აზრია, ყველაფერი სამართლიანია. შენ მას არჩევანის უფლებას მისცემ. სახლი ან მე. ფსონი იზრდება ოქროს 500 მონეტამდე. ჩემთვის მეტია. კარგად. იქნებ დაბრუნდა კიდეც მეტ ფულს რომ მოიტან. ეს არის ქალაქში საუკეთესო რესტორანი. რა დროა იცით? არა, მე მინდა შეკვეთა მოგცეთ. მინდა მთელი რესტორანი დავიქირაო. ხელის თხოვნისთვის. ახლავე უნდა დაიწყოთ მუშაობა. ის საჭმელები, რასაც მე შემოგთავაზებთ, ძალიან დიდ შრომას, ყურადღებასა და მომზადებას მოითხოვს. მე მინდა რომანტიკული საჭმელი, რომელიც მას ძალას დააკარგვინებს და მაგიდას მიაწებებს. მინდა ისეთი საჭმელი, რომელიც მის სიცოცხლეს შეცვლის. ეს უნდა იყოს საუკეთესო საჭმელი, რომელიც ოდესმე მოგიმზადებიათ. მე საუკეთესო მზადებული ვარ მთელს 9 სამეფოში. მე კარგად ვამზადებ. ხო, მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ ის სხვა განზომილებიდან არის. 13 ცხელი საჭმელი? ძალიან ბევრია. თუ მგლებივით მშივრები იქნებით, ისე რამდენი ხართ? მხოლოდ 2. 2? მე მეგონა 20 მაინც იქნებოდით. ეს 2 ადამიანისთვის ბევრია. მართალი ხარ. სუპი გამოვტოვოთ.
ვიპოვე. ვიცი ეს ადგილი. აქედან მხოლოდ 30 კილომეტრია. ყველაფერი ლაგდება. ახლა ტროლების მეფე მიპოვე. არ დაგველაპარაკება. ხარი რომ მისი შვილები დაიხოცნენ. მკვდრები? დიახ, მკვდრები იქნებიან თუ არ დამთავრდები შეხვედრაზე. შებორო თუ არა რაობავ? შევხვდებით მერი პიპების ვაშლის ბაღში. მოდი მარტო და შეუიარაღებელი, თორემ ყელს გამოვჭრი მათ. კიდევ მოვიგე. მაქვს ფული, ბევრი ფული მაქვს. მე მათ ვირჯინიას მივცემ და ის შეძლებს სარკის ყიდვას. ვაიმე? ოხ შესულელო. კინაღამ ყველაზე მნიშვნელოვანი რამის ყიდვა დაგავიწყდა. უკაცრავად, მინდა და მეყიდა. 1 წუთით დილის მოვალეობა. ძალიან მეჩქარება, ფული მაქვს. 1 წუთით ბატონო. შვენიერი დილა, აბა რით შემიძლია? ფული მაქვს. არაჩვეულებრივი დილა, რით შემიძლია დაგეხმაროთ? ნიშნობის ბეჭედი მჭირდება და არაჩვეულებრივი ბეჭედი. ჩვენ ჩვეულებრივ ბეჭდებს არ ვყიდით, ბატონო. ცოტა რამ მითხარით ქალბატონის შესახებ? სუქანი გოგოა? არა, ძალიან გამხდარია. ლამაზია თუ მახინჯი? ის უმშვენიერესია. თქვენ რა ჩემი შეურაცხყოფა გინდათ? არა, რა თქმა უნდა, ბატონო. უბრალოდ ვცდილობ ბეჭედი შევარჩიო. ზოგ ბეჭედს შეუძლია დაფაროს მისი სილამაზე. არც ერთი ბეჭედი არ არის ჩემს ვირჯინიაზე ლამაზი. რა რომანტიულია. როგორ ჩანს, ქალბატონს მილიონში გამოარჩევთ. რა თქმა უნდა, 100 მილიონში. მაშინ არ გაგაწმილებთ ამ ყოველდღიური ოქროთი და ბრილიანტის ბეჭდებით. ოქრო. ან ამ ხელნაკეთი ნივთით, რომელიც სამეფო გნომებმა შექმნეს. სამეფო გნომებმა? მოდით, ესენი შეათვალიერეთ. ნახეთ. მიამირჩიე. არ მინდა უხეში ვიყო, ბატონო, მაგრამ ეს ბეჭდები ძალიან ძვირი ღირს. ფული პრობლემა არ არის. მაშინ თქვენ ნამდვილი ჩემი მყიდველი ხართ. ისინი ძალიან საყვარლები იყვნენ. არა. მე შემიძლია შემოგთავაზოთ უნიკალური ბეჭედი. აი ნახეთ. როგორ მინდა აღმოჩნდე? შენი შეყვარებულის თითზე. მომღერალი ბეჭედი. ვაიმე, მომღერალი ბეჭედი. მე უნდა ვიყიდო ეს. გაუკეთეთ ის თქვენ შეყვარებულს და მას სხვა სათქმელი აღარ ექნება. გარდა სიტყვებისა, მე თანახმავად. დარწმუნებული ხარ? არც ერთ მომღერალ ბეჭედს არ მიუღია უარი. არასოდეს? ისინი მთელი ცხოვრება სიყვარულის გარანტი არიან. ვიღებ. ის თქვენია. ძალიან იაფად, სულ რაღაც 7000 ოქროდ. 7000 ოქრო? 7000 ოქროდ? 7000 ოქრო? რამე პრობლემაა, ბატონო? მე დაბალფასიანი ბეჭდებიც მაქვს უბრალო ქალბატონებისთვის. არა, ყიდულობ. კიდევ ერთი ხელი ძვირფასო. უკვე 4000 მოვიგეთ, როა გაჩერდე.
შენ დარწმუნებული ხარ რომ ეს გვეყოფა? კიდევ ერთხელ ვცადოთ. არა, რას აკეთებ? მთელი ხანი თამაშობდი და ძალიან დაღლილი ხარ. არა. მხოლოდ ერთხელ უკანასკნელად მოვიგებ. მე ვიმღერებ და ვიცინებ შენი შეყვარებულის თითზე. ეს ჩემი ცხოვრების საუკეთესო დღე იქნება. მე ვიქნები საყვარელი და მხიარული. მას მოვხიბლავ. გაჩუმდი სურპრიზ გააფუჭებ. ჩუმად იყავი. მას მოვხიბლავ. რა? ფული არ არის. ვაიმე. იმედი მაქვს ტონის გამომართლა. სად იყავი? ისევ შეინობდი. როგორ არის საქმე? შეჭერდი. არ გაგიმართლა ძვირფასო, სხვა დროს იყოს. შენ მართლაც მომიტანე იყვალი ასე რომ შეთანხმება. იმედი მაქვს ნამცხრები უფრო გიყვარს ვიდრე ფული, ძაღლუკა. უფლის წული. სამეფო კარზე ყველა შესანიშნავი მოთამაშეა. რას მიყურებთ? აუქციონზე არ გაგვიანდებათ? აუქციონი. გადავდივართ მეშვიდეზე. უცნაური სარკე, რომელიც კონკიას ახალგაზრდობის დროის არის. თან ამოუცნობი მაგიური ძალა აქვს. რა არის სამარაჩვეულებრივი სარკის საწყისი ფასი? 200. სასწრაფო დახმარება. გზა მოგვეცით. უკაცრავად? მაპატიეთ? ყელი ფულისთვის გამოჭრეს. გაიძიეთ. ეს მხოლოდ მკვდარი ელფია. წაზით სახლში. მისი ფრთები უკვე აღარ ფართხალებს. უკანასკნელი შემოთავაზება 3800 ოქროს მონეტა 1. უფრო მეც ხოვარავინ შემოგთავაზებს. 3801, 3802, 5000 მონეტა. 5000? დიახ. ვინმე 5000 ოქროს მონეტაზე მეც ხომ არ იტყვის. 5001, 5002, 5000, 10000. მერტე ჩემო ის არის. საიდან აქვს 10000? ვინმე 10000-ზე მაღალს შემოგთავაზებს? გაყიდულია. ბატონი ჩიბუხით. თქვენი სახელი ბატონო? ბატონი მონადირე. ახლავე გადავიხდი. მას ელფის ჩანთა აქვს. აი საიდან აქვს ფული? მანის მოკლა. წამოდით, რას დგავართ? გადავდივართ ტროლების არაჩვეულებრივ ქანდაკებაზე. მხოლოდ მყიდველებს აქვთ შესვლის უფლება. 22 კარატიანი ოქრო. კომპოზიციის სახელია გაყინული მრისხანება. აზიადრე, რატო მოვედით თქვენო ბრწყინვალებავ? დედოფალთან შეხვედრა უფრო გვიან არ არის? ჯუმად, როცა მოვა მხოლოდ მე უნდა ვნახოს. თან უიარაღოთ გასაგებია? გასაგებია. საჭირო არ არის ძვლები ხრა თქვენო უდიდებულესობა. ჩვენ სხვა გემრიელი საჭმელიც გვაქვს. ტვინიანი ძვალი. თქვენმა ბრწყინვალებამ შეიძლება ეს შეურაცხყოფად მიიღოს, მაგრამ ერთი კითხვა გვაქვს. შეიძლება სამეფო სუფრაზე ჩვენი სიდრი შევიტანოთ? ოღმერთო. ეს რაღაც ზღაპარივითა. ჯერ უფლის წული გვეწვია. ახლა კი თუ შეიძლება ნუ ხმაურობთ. თქვენ საყვარელი ოჯახი ჩანხართ. რა გითხრათ უფლის წულმა? მან ყველაფერი გითხრა იმის შესახებ, რომ ძაღლი იყო და თქვენ პრინცად აქციეთ. ო ძვირფასო.
ეს ძალზე დარასწორი პასუხი იყო. მარტო ვარ. უიარაღოდ. ისევე როგორც მე. შევასრულე რაც მთხოვე. ახლა სად არიან ჩემი შვილები? სიმართლე რომ გითხრა წარმოდგენა არ მაქვს. ისინი გამოვიყენე რათა შეგხვედროდი. მაშინ მოკლავ. არ გინდა ჯერ ჩემი დიდი გეგმა გაიგო. მე უკვე შენი ყველა გეგმა ვიცი. რომ თვით მარქვია უფლისწული დასვა ტახტზე და მეოთხე სამეფო შენ მართო. შენი აზრით 7 წელი ციხეში იმისთვის გავატარე, რომ 9-დან მხოლოდ ერთი სამეფო ვმართო? მე მათ ყველას დავეპატრონები. მე სად ვარ? დიახ, ხვდები რასაც გულისხმობ. უკვე ზედმეტად მოგისმინე. ტროლებო. გამოდით. ამას არ ელოდი? ჩემი ბიჭები იმალებოდნენ 1 საათის განმავლობაში. შენი წინდახედულობით მოხიბლული ვარ, მაგრამ 2 საათით ადრე რომ მოსულიყავი, ნახავდი როგორ ვწამლავდი ვაშლებს. საწამლავი ეს მთელი მეცნიერებაა ჩემთვის. მე კი ვხედავ, სწორად გავთვალე მისი მოქმედების დრო. ხომ გაგიგონია, რომ ამბობენ ჯარს მუცელი მართავს. უნდა მცემო? არა. სახლში უნდა წაგიყვანო. არაჩვეულებრივია. ეს სადილია? თუ ტროლების თავები არ გიყვარს, არა. წავედით. რა უცნაურია, თითქოს გაქრა. ახლა რა საპირებ, ენტონი? დათრობას. არმენო, ლუდი მოგვიტანე მე და ჩემს მეგობარს. ჩვენ მხოლოდ კოქტეილები გვაქვს, ბატონო. კუბიდონის პირველი გაელვება, მომხიბვლელის საღამო და გრძელი ნელი მზის ჩასვლა. გამარჯობათ ბიჭებო. ვინმეს ვირჯინია ხომ არ გინახავთ? რამდენიმე წუთში ჩამოვა. რამდენიმე წუთში? ენტონი, მისმინე. არავითარ შემთხვევაში არ მიცი, ამ გელს მარტო დარჩეს შენს ქალიშვილთან ერთად. რატომ? მინდა გითხრა რატომ. გაიხსენე სად ვართ? სიყვარულის ქალაქში. და რატომღაც მგონია რომ ეს გასეირნება მას დაღუპავს. ძალიან მშია. მთელი დღე დავრბოდი და ახლა მზად ვარ ცხენების რემა შევჭამო. იცი? უნდა მოგელაპარაკო. რაზე ტონი? მე მგონი იცი რაზეც ვღელავ. თმა, ვიცი რომ გსვივა თმები. თმაზე არა. ჩემ შვილზე. შვილზე? დიახ, მაინტერესებს. კეთილშობილური განზრახვა გაქვს მასთან? არა, არც ისე. არა? ვერ უარყოფ. პრაქტიკულად უღირსია ჩემი განზრახვა. იმის თქმასაც ვერ მოასწრებ, ცხოვრობდნენ ისინი სამუდამოდ ბედნიერად. მისმინე, ვირჯინია ძალიან ნაზი და მგრძნობიარე გოგოა. ვირჯინია, დღეს შენ ისეთი მშვენიერი ხარ. გზად ხარ? იცი რა მგელო? რაღაც წასვლა არ მინდა. არა, არა. მე ყველაფერი მომამზადე. არ მშია. არა, რამდენი ძალა დავხარჯე რომ მომემზადებინა ეს საღამო. ხო, მისმინე. კარგი, მალე დავბრუნდებით. არ ინერვიულო ტონი. შენი შვილი უსამთხოვ არის ჩემს ხელში. შეგიძლია შენ შვილს დაემშვიდობო, ენტონი.
ბედნიერია. შენ ყველაზე ბედნიერი ადამიანი ხარ, რადგან შენს ხელშია მომღერალი ბეჭედი. გაჩვენდი. სურპრიზ ჩაშლი. ვის ელაპარაკები? არავის. რესტორნისკენ თუ შეიძლება. დაატარეთ რაც შეიძლება რომანტიკულად. კარგით გეთაყვა. ეს მუსიკა საიდან მოდის? მოგწონს? ეს მელოდია სპეციალურად შენთვის შევქმენი და დავარქვი ნიშნობის დრო. იცი რა? არაჩვეულებრივი ბიზნესი მქონდა. მაგრამ დახარჯვა ძალიან ადრე დავიწყე. მერე კრიზისმა დამცხო და ყველაფერი დავკარგე. ბიზნესი, ცოლი, საკუთარი თავის პატივისცემა. გაუმარჯოს ტონი ლუის, თელად სამეფოში ყველაზე უიღბლო ადამიანს. არა ტონი, ჩემი უიღბლობა შენზე საშინელია. ეს ჩემთვის მეფობისთვის გამოცდა იყო და მე ვერ ჩავაბარე. კარგი რა, შენი ბრალი არ არის რომ ძაღლად იქეცი. ეს ყველა შეიძლებოდა მოსვლოდა. ენტონი, მე რაღაცეების დავიწყებას ვიწყებ. მაგალითად, ჩემი მშობლების სახელების, ჩემი ცხოვრების უდიდესი მომენტების. თითქოს ვიღაცა ცხოვრებას მპარავს. ცხოვრებას. და ჩემი ცხოვრება სადღაც ქრება. წერილია თქვენთვის ბატონო. ძაღლი ქალაქის ცენტრალურ მოედანზე მოიყვანე და დააბი. თუ 15 წუთში ასე არ მოიქცევი, ამ სარკეს 10,000 ნაწილად დავაბნევ. რა? ეს საიდან გაქვს? სახურმა მოიტანა ბატონო. მონადირისგან არის. საიდან იცის რომ აქ ვართ? ახლა რა ვქნათ? უეჭველია, რომ შენ ყველაზე მშვენიერი გოგო ხარ მთელ 9 სამეფოში. დაგინიწლავები რომ ყველა შენ შეყვარებულს ამას ეუბნები? შენ ხარ ჩემი პირველი შეყვარებული. რა? პირველი? საერთოდ პირველი? ხო. გლები მხოლოდ ერთხელ ქორწინდებიან. მე რა შენი პირველი სიყვარული არ ვარ? არა, იმდენი იყვნენ უკვე. ხო. მაგრამ სერიოზული არაფერი. მე ძალიან მიჭირს ადამიანების ნდობა. ვერასოდეს გადავწყვეტ გადახტომას. თუ არ მეცოდინება რომ ქვევით ვიღაც დამხვდება. მე დაგხვდები. და თუ რამე მიზეზის გამო ვერ დაგიჭერ, სამუდამოდ შენ საწოლთან ვიქნები და მოგივლი. ვაიმე. დარწმუნებული ხარ? არა, არ შემიძლია. ვერ მოგცემ ამის უფლებას. ორივეს რომ ის არის გვესროლოს? ალბათ ხაფანგში მივდივართ. მოიცადე? მოედანი. მან უნდა უყუროს როგორ ვტოვებ მოედანზე. ესე იგი მას ჭირდება მთელი ხედი. ალბათ ამიტომ გვითვალთვალებს. მაღალი ადგილიდან. დიახ, საიდანაც შეუძლია ყველაფერს უყუროს. ის კოშკი. სწორია, იქ არის. სარკეც მასთანაა. არა იხედო. უბრალოდ ვითომ არ მემორჩილები. მერტო ჩემო. რა რეჩვეულებრივი საღამოა. მადლობთ. ეს ალბათ მთელი ქონება დაჯდება. შენთვის საჩუქარი მაქვს. განსაკუთრებული საჩუქარი. შენ ყველაზე იღბლიანი გოგო ხარ მთელს დედამიწაზე, რადგან გაქვს ყველაზე ლამაზი ნიშნობა.
ხოლო ძალიან არ მოუჭირო, რომ გავასწრო. კარგი, საწახვალ. საერთოდ რომ ვერ გნახო? ნახავ. კარგი, წარმატებას გისურვებ. ეს ყველაფერი როგორ გადაიხადე? რა? ამ ყველაფრისთვის როგორ გადაიხადე? ხო, გუშინ ჯეკპოტი მოვიგე. გუშინ? ხო. გუშინ ხომ თქვი რომ ყველაფერი წააგე? მართლა? ცოტა მოვიგე. შენ თქვი რომ ყველაფერი წააგე. ხო, მაგრამ შეხედე რა გიყიდე. გარეთ როცა ამბობდი როგორ გიყვარდი? იტყუებოდი? ცოტა რა მომდის? ვერ ვხედავ. არა. მოიცადეთ. რამდენი მოიგე? კარგად არ მახსოვს. რამდენი? არ ვიცი, არ მახსოვს. მე მგონი 10,000-მდე. 10,000? 10,000? შეგვეძლო სარკე დაგვებრუნებინა. შენ კი ყველაფერი საჭმელში დახარჯე. არა, ყველაფერი შენ დაგახარჯე. შეგვეძლო სახლში დაუბრუნებულიყავით. არ გესმის? აქაურობას არ ვეკუთვნი. სახლში მინდა წასვლა. არა, სახლში წასვლა არ გინდა. იმდენი რამე მოგიმზადე. უკან გონდოლებით დაუბრუნდებით. მერე ფეიერვერკი იქნება. შენ მე არ გაღელვებ. შენ მხოლოდ შენი თავისთვის ვრუნავ. ეგ ტყუილია. შენი ნახვა აღარ მინდა. ვირჯინია, გთხოვ არ წახვიდე. ვირჯინია. უფლისწული დაბრუნდა. ახლა ყველა ბედნიერი იქნება. უფლისწული დაბრუნდა. რასულელი ვიყავი. როგორ მეგონა რომ მისნაირ გოგოს ჩემნაირი ცხოველი შეუყვარდებოდა. სად წავიდა? ყველაფერი ცუდად წავიდა. მოდის. უფლისწული ვენდელი. ეს შეუძლებელია. პრინცი მე ვარ. ბატონებო,
კრიზისი დასრულდა. სამეფო ისევ გადარჩენილია. ის დაბრუნდა. მეფეთ კურთხევის ცერემონიალი ისევ გაიმართება. შენ მას ვერ დაიბრუნებ. შენ მის გულს ვერ მოიგებ. რადგან ერთი უიღბლო ვინმე ხარ. ახლა ხვდები, რას გეუბნებოდი. შენ ჩემს გარეშე არარაობა ხარ. დამიბრუნდები? ახლა დაბრუნდები? დიახ.